5 წელი Song Plus-ი. რა ხდება? Რაღაცა ხდება? გამოფენაზე. გუში კიდე დამატებით მიყიდე 5 ავტომობილი. Song Plus-ი კი. Song Plus. საუკეთესო. მაგარი რა არის, იცით, მაგარი. ჩინელებიდან მანქანას რო იყიდი და ჩინელებს რომ იყიდი საქართველოში. აი ეს არის ბიზნესი.你好。Hello, boss. How are you? Yes. Everything good? Good. რა არის გამოფენა? წარმოიდგინე, ეს არის ძალიან პატარა გამოფენა და შენ წარმოიდგინე მსოფლიო გამოფენა რა იქნება, რომლის წევრი არის გელა ბარკალაია. ეს არის ჩინეთის ერთი პატარა ქვეყნის პატარა კუთხის გამოფენა. 5 car? 5 car. 10 car. No problem. 推动着一代人往后时光的期盼，贯通东西，连结古今。这里涌动着奋进和盼望，这里正在以前所编织世界，塑造未来。ჩვენი ბიზნესი ჩათვალეთ 90% გადადის უკვე ჩინეთის მხარეს, ხო? ფული ჩინელებს აქვს, ჩვენ, ხო? და უნდა გამოვიყენოთ რა. Hello. Oh my god. ჩვენ აქ ყველაზე ლამაზი ხარ. მადლობა. აი ჩვენ როცა ვამბობთ ჩინეთის მხარე ხო? ჩინეთის მხარეა დღეს ინვესტიციის ჩაუტანი საქართველოში. ეს ადამიანები ყველა ჩვენ პარტნიორებიც არიან, მეგობრებიც არიან და ხვალ სავარაუდოდ ჩინეთის მხარე ძალიან დიდ ინვესტიციას ჩადებს საქართველოში. დარწმუნებული ვარ, ჩვენი მხრივ მინიმუმ 5-10 მილიარდზეა საუბარი. თუ არ იქნება პრობლემა, მაშინ ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ, რომ 5-10 მილიარდი საქართველოში მარტო ერთმა გელა ბარკალაიამ ჩაადებიოს ჩინურ მხარეს და დარწმუნებული ვარ ესე იქნება.国家工商会第比利斯市政府的关心和指导下，及内地企业联系外高加索地区环黑海经济圈产业优势的转化，重点发物流等现代产业体系，不断提高产业及传统美食，万物皆可烤。一带一路倡议与各方有关中间走廊构想的对接，中国和格鲁吉亚经贸合作的基础良好。中国将通过自身开。ჩემთვის დიდი პატივია მოგმართოთ დღევანდელ ღონისძიებაზე. ჩემთვის ძალიან დიდი პატივია, რომ წლების განმავლობაში ამ ორი ქვეყნის ბიზნესმა ერთმანეთი აღმოაჩინა, იპოვა და წლების განმავლობაში სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობები საკმაოდ სტაბილურად ვითარდება. განსაკუთრებით აღსანიშნავია თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმების შემდგომი პერიოდი, როდესაც ორივე ქვეყნის მეწარმეებისთვის სრულად ახალი ტერიტორია იყო. ჩვენი მთავარი ამოცანა არის ბაზრების დივერსიფიკაცია. მოგესალმებით, მე ახლა ვარ კომპანია Mate Motors-ის დამფუძნებელი და მათ შორის 40 სხვადასხვა კომპანიის. დიდი მადლობა მინდა გადავუხადო ორგანიზატორებს, 30 წელია მსოფლიო გამოფენის წევრი ვარ. ვარ ბიზნეს ასოციაციის თავმჯდომარე კალთის ქვეყნებში
და ხელმძღვანელობ ბევრ სხვადასხვა სისტემას ავტოსფეროში. მათი მოტორსი 30 წელია რაც არის ბაზარში და არის ერთ-ერთი წარმატებული კომპანია მთელს ამიერკავკასიაში და ძალიან ბევრი პარტნიორი გვყავს, მაგრამ ჩვენ მე პირადად გაოცებული ვარ ჩინური მხარით. მე ვერც კი წარმოვედგინა თუ ჩინეთში აწყობილი ავტომობილები გაუთანაბრდებოდა და რაღაცა კუთხით გაუსწრებდა ევროპისა და იაპონიის ავტომობილებს. დღეს კომპანიას AT Motors ყავს აქ წარმოდგენილი პარტნიორები და ჩვენ დავიწყეთ 2 წელიწადია ავტომობილების შესყიდვა, შემოყვანა და ძალიან კარგად ვახორციელებთ აი ამ ბიზნესს. რა არის ჩვენი მისწრაფება, ხვალინდელი დღე? ჩვენი გზა არის საქართველოში პირველ რიგში გავაკეთოთ და უკვე ამას ვაკეთებთ და ჩვენი კომპანია არის ერთ-ერთი გაუმბაჟებელი ზონა და გვაქვს 6 დიდი შოურუმი საქართველოში, 1 ერევანში და 2 დუბაიში. ჩემი გეგმა არის საქართველოში იყოს ძალიან დიდი გაუმბაჟებელი ზონა, ეს როგორც არის დუბაიში ჯაბალალის ზონა, არის ამერიკაში, არის ბელგიაში და სავარაუდოდ ეს ხვალზე ჩვენ ამას მოახერხებთ, იქნება საქართველოშიც. და ბოლოს რა მინდა მე, რა უნდა ქართველ ხალხს, როგორ შეგვიძლია ჩვენ თანამშრომლობა ჩინელ მხარესთან, ჩინურ მხარესთან. ჩვენ ყველას მოვიწვევთ და ერთ რამეს ვეთქვით და ვთხოვთ, რომ ჩვენ გვინდა საქართველოში ქართველი ადამიანი დასაქმდეს და ამისთვის ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ. და რა მინდა მე მინდა საქართველოში დავიწყო თქვენი დახმარებით, თქვენი გამოცდილებით, ძალიან დიდი გამოცდილება გაქვთ და დავიწყოთ საქართველოში ავტოქარხნის წარმოება. და როცა ჩვენ საქართველოში წარმოებას დავიწყებთ, ეს იქნება ერთ-ერთი საუკეთესო გადადგმული ნაბიჯი ქართული მხარისა. მე კიდევ ერთხელ მინდა დიდი მადლობა გადავუხადოთ ჩინურ მხარეს. მე დავდივარ ჩინეთში, ყავს ბევრი პარტნიორი. ახლა ბოლოს ვიყავით პეკინში და აქტუალებული დავჭი. აი ზოგი შეიძლება ამბობს, რომ როგორ მე რაც ნახე, თქვა პეკინში ვერასდროს ვერ წარმოვიდგენდი. მე ვიყავი Mercedes-ისა და BMW-ს ავტოქარხანაში და მე და ჩემი შვილი გააოცებული ვიყავით 3 საათი უთხრამდით კრუგს წრეს იმოდენა ქარხანა და თუ ვინმეს წარმოუდგენია რომ ვერ გაკეთდება იქ BMW და Mercedes-ი და სხვადასხვა ავტომობილები, მე ჩემი თვალით ვნახე, უკვე შემომყავს 2 წელიწადია საქართველოში, საშუალოდ 300-400 ავტომობილი და არის 16 თუ 17 Mercedes-ის ავტომობილი იწყობა დღეს ჩინეთში. დაახლოებით იგივე Volkswagen-მა საერთოდ შეწყვიტა ფუნქციონირება ევროპაში და მთლიანად გადავიდა ჩინეთში. და ესე იქნება სხვადასხვა ბრენდები. კიდევ ერთჯერ მინდა დიდი მადლობა გადაგიხადოთ ორგანიზატორებს ესეთი კარგი დღისთვის. ერთმანეთი უფრო უნდა გავიცნოთ, უფრო უნდა დაუახლოვდეთ და თუ რაღაცა პატარა პრობლემები იქნება, იმ პრობლემებსაც ჩვენი მხრიდან აუცილებლად დავალაგებთ. დიდი მადლობა.
ჩინეთი BMW-ს რა ქვია? M4 competition-ი? მოძებნა პატრონი. აუ, ნახეთ რა პატრონი ყავს. მოძებნა პატრონი. აი დღეს, აი ეს არის გამოფენა. ზოგმა არის ის რა არის გამოფენა. 30 წელია მსოფლიო გამოფენის წევრი ვარ და რა ხდება რეალურად ამ გამოფენაზე. აი ამ გამოფენაზე ადამიანებმა ერთმანეთი უნდა გაიცნოს. აი ეს პროდუქციაში რაც გაინტერესებს, აქ უნდა ნახო და ამ პროდუქტის ხელმძღვანელები ყველა არიან აქ და პირდაპირ შეიძლება დაუკავშირდე და დაელაპარაკო. ესენი არ არიან ის ხალხი, რომ პირიქით ჩვენაირ ადამიანებს ეძებენ. აი მე დღეს თქვენ ნახეთ აქ ჩემი სტუმრები ჩინეთიდან და როგორი ბიზნესმენები და რა დონის ბიზნესმენები. მე ვპირდები საქართველოს მოსახლეობას კიდევ ერჯერ. თუ არ იქნება ხელი შეშლა, ჩვენ საქართველოში 5-დან 10 მილიარდ დოლარს შემოვატანიეთ. ჩინელებს აქვთ ფული, ჩვენ ჭკუა და ეს უნდა გამოვიყენოთ. მადლობა. რეკლამა უნდა გაუკეთოთ, ხო? რეკლამა უნდა გაუკეთოთ. აი რა არის ბიზნესი? აი ამ კომპანიამ ქისი 1 მილიონი დოლარი გადამიხადა, რომ რეკლამა გამეკეთებია, ხო ხედა? უილი გებე არ იყიდება. იმდენი ღვინო გაგიყიდოთ, რომ ყველანი მილიარდელები ყოფილიყავით. ჩინური მხარეს სამუშაო ძალიან კარგია. ის თავიდან ვერ უგებენ, მაგრამ როცა დავაგდება, ყველაფერი იქნება კარგად. კამპეი ხო? კამპეი. როგორ არის? ჩინელებიდან ჩვენ ძალიან ბევრი ბიზნესი ვისწავლეთ და მომავალშიც ვისწავლით და დაგვეხმარებიან. უსურვებ წარმატებას. კამპეი. ჩინურ მხარეს ისე ქართულ მხარეს. გამარჯოს. Zama mesdamda. ვარდა ჩემო რა მაგარია გელას მანქანა. აი ხო? ძალიან მომწონს ეს. სამართლებრივია? ძალიან მაგარი მანქანა. მაგრამ ამას ვა ბრენდირებული და რამე. ერთი გამაგებია რამდენი მანქანა ყავს ამ გოგოს. რაღაცა ბევრი უკვე ხო? იზია რა გენი ესეთი რომ დაგიყვანე. ბენზინის ხარს როგორ აუდიხარ? რა გენი ესეთი რომ დაიფყარი კომპანია. ინგა მაგარი დღე იყო დღეს. ძალიან მაგარი დღე იყო და ბევრი საინტერესო რამ გავიკეთე. კეთი. ჩვენი ცხოვრება ესე გაგრძელდება სანამ ჩვენ ვიქნებით. მაგრამ ჩვენი კომპანია ყოველ დღე თვითონ აბიჯი წინ წაიწევა. თქვენ ახალგაზრდები ხართ, როგორები ხართ? ნატია. დღეს ჩვენ რაც აქ გავაკეთეთ, ეს იშვიათია, ხო? ეს რა არის? ეს არის შედეგი ამდენი ჩვენი ნამუშევარი წლებისა. უნდა დაარწმუნო რომ მაგარი ხარ. რეალურად უნდა ანახოში რა გაგაჩნია. თუ 60 წლის განმავლობაში არაფერი არ გაქვს, არავინ არ წამოყვება ბიზნესზე, ხო რაღაცა უნდა გაგაჩნდეს. როცა უმტკიცებ, ხო ხედავ ყველას უნდა ჩვენთან ბიზნესი. მით უმეტეს ახლა ესეთი გოგოები რო გნახეს ჩინეთში, ხო იცი ესეთი გოგოების პრობლემა არის და რო დაგინახეთ, თლად გადაერია ჩინელები. ჭკვიანი გოგოები რა დაგვინა. ჭკვიანია ბა, შტერის მეტი რა დადი. ოკეი. გისურვებთ წარმატებებს.